პრემიერ-მინისტრი არ გამორიცხავს, რომ უცხოური გავლენის გამჭირვალობის შესახებ კანონ პროექტში გარკვეული ცვლილებები შევიდეს, თუკი პარტნიორები ხელისუფლებას კონკრეტულ სამართლებრივ წინადადებებს წარუდგენენ. ამ წინადადებების წარდგენა კი ვეტოს პროცედურის ფარგლებში იქნება შესაძლებელი. ამის შესახებ ირაკლი კობახიძემ მედიის წარმომადგენლებთან გამართულ შეხვედრაზე განაცხადა. რაც შეეხება ოპოზიციას, ხელისუფლების ოპონენტები განხილვებში შესვლას არაპირებენ და ამბობენ, რომ მართველმა ძალამ კანონ პროექტი უკან უნდა გაიწვიოს. ნათია ქენქაძე დეტალებით. ბოლო შეხვედრების შემდეგ მე დარჩა შესაძლებელი, რომ არის ახლა საუბარი დისკუსიისთვის კანონის ნორმებთან დაკავშირებით. დისკუსიის და პოზიციების შეჯერების შესაძლებლობად პრემიერ-მინისტრი ვეტოს ფორმატს ხედავს. მზადყოფნა კანონის ნორმებზე შენიშნების მიღებისა და გათვალისწინების შესახებ ირაკლი კობახიძემ მედიასთან შეხვედრაზე გააჟღერა და ისიც თქვა, რომ ამ ინიციატივაზე პარტნიორებისგან საპასუხო მზაობასაც ხედავს. მთავრობის მეთაურს მოლოდინი აქვს, რომ პარლამენტში შესულ პრეზიდენტის მოტივირებულ შენიშნებში კონკრეტულ მუხლებთან დაკავშირებით სწორედ ევროკავშირის წარმომადგენლების პოზიციები იქნება ასახული. ჩვენ ვიცით, რომ სამი ზურაბაშვილი თვითონ არ წერს ხოლმე საკუთარ ვეტოს კანონ პროექტებს, ან NGO-ები უწერენ, ან გარედან უწერენ. შესაბამისად, ეს ბერგედი შეგვიძლია კიდევ ერთხელ გამოვიყენოთ და შესაძლებელია ვეტოს პროცედურის გამოყენება იმისათვის, რომ ჩვენ შევაჯიროთ პოზიციები ამ კანონ პროექტთან დაკავშირებით. აქ უკვე პრინციპში ჩვენი პარტნიორები იზოლებული იქნებიან, რომ კონკრეტული შენიშნები წარმოადგენონ და ასახონ პრეზიდენტის ვეტოში. პირდაპირ გახსნილად შევთავაზე ევროკავშირის უმაღლეს წარმომადგენლებს ეს დისკუსია, რომ წარმოგვიდგინეთ კონკრეტული შენიშნები, დავსხდეთ, შევჯერდეთ, რაზე შევჯერდებით, იმას ავსახავთ კანონში. ოპოზიცია პრემიერის ინიციატივას პოლიტიკურ ვაჭრობად აღიქვამს და ამბობს, რომ ცვლილებების შანსი მართლმა პარტიამ კანონის მეორედ მოსმენით მიღებით უკვე გამოტოვა. ვეტოს ფარგლებში დისკუსიის დაპირებას ხელისუფლების ოპონენტები დაგეგმილ აქციებს უკავშირებენ. ცვლილებებს შევიტანა, მას შევიტანა, მას შევიტანა, მე მგონი არის უინტერესო, იმიტომ რომ გასაგებია სინამდვილეში, რომ ამ კანონის მავნებლობა არ მავნებლობაზე არ მიდის ახლა ეს საკითხი. ამ წუთას საკითხი ეხება ქვეყნის პროდასალური კურსის ცვლილებას. და ამ თვალსაზრისით მინიმუმ აუცილებელია ამ კანონის უკან გათხოვა და ბოდიშის მოხდა ზოგადად იმ ყველაფერზე, რაც ქართულ აუცილებლობამ ბოლო პერიოდში ჩაიდინა. ქართულ აუცილებლობამ გამოავლინა თავის რეალური ბუნება, ზოგადად გამოავლინა თავიანთ რეალური ზრახვები, თუ როგორ უყურებენ ისინი ჩვენს პარტნიორებს, ჩვენს როლს მსოფლიო თანამეგობრობაში და ზოგადად მე მგონია, რომ ეს არის ქართული ინტერესები, ქართული ხალხის ინტერესებისთვის შეუსაბამო. ირაკლი კობახიძე, რომელიც ღიად ამბობს, რომ პრეზიდენტს არ ნახობს დასავლეთ და არასამთავრო სექტორი ვეტოს, მანიპულაციურად ამბობს, რომ აი კონკრეტულად მითხან რა არის შესაძლებელი და მერე ვივაჭროთ. ეს კიდევ ერთი მანიპულაცია. როდესაც ასეთი მანიპულაციებით ის ერთის ხო პრეზიდენტის დისკრედიტაციას ახდენს და მეორე ხოლის დასავლეთის, რომელსაც აბრალებს გადატრიალებების სერია საქართველოში და მტრად რაცხავს, ეს კიდევ ერთხელ აჩვენებს იმას, რომ ეს არის მორიგი მანიპულაციური მცდელობა აქციის წინ და სხვა არაფერი. გაცილებით მწვავე მიდგომა აქვს ოპოზიციის ნაწილს. პოლიტიკურ პარტიებში ამბობენ, რომ საკანონმდებლო ინიციატივა ცვლილებებს არ ექვემდებარება. ამიტომ ხელისუფლებასთან ამ საკითხზე დიალოგს გამორიცხავენ და ერთადერთ პირობად კანონპროექტის უკან გაწევას ასახელებენ. ჩვენი პარტნიორების მოთხოვნა არის ცალსახა ქართველი ხალხის მოთხოვნა, რაც მთავარია და არანაკლებ მნიშვნელოვანი და შესაძლოა უფრო მნიშვნელოვანი არის ამ კანონის გაწევა. გასაგებად რო ვთქვა, ეს კანონი არის რუსული ნაგავი. რუსული ნაგავი გაუმჯობესებას არ ექვემდებარება. ამ კანონის მოდიფიცირება არის შეუძლებელი. ამ კანონის ყველა მუხლი არის რუსული, ამ კანონის შინაარსი არის რუსული, ამ კანონის მიზანი არის, რომ გაანადგუროს დამოუკიდებელი აზრი ქვეყანაში, გაანადგუროს დამოუკიდებელი მედია საშუალებები, ოპოზიცია, სამოქალაქო სექტორი, აქტიური ჯგუფები და არც ერთ შემთხვევაში არ მიიღება რაიმე ტიპის, ასე ვთქვათ, ფასადურ ცვლილებებში მონაწილეობაზე რაიმე წინადადება. რა თქმა უნდა, ზარდი სამოქალაქო პროტესტის ფონზე კობახიძისთვის და ივანიშვილისთვის მნიშვნელოვანია სახის შენარჩუნება, რომ რაღაცა ფორმით ეს კანონი მიიღოს, მაგრამ ეს კატეგორიულად მიუღებელია ქართული საზოგადოებისათვის. რამდენად ძირეულ და კონკრეტულად რაც ცვლილებებისთვის არის მზად ხელისუფლება, ეს არც პრემიერ-მინისტრს დაუკონკრეტებია და არც საპარლამენტო გუნდს. მმართველ პარტიაში აცხადებენ, რომ ახლა ჯერი პარტნიორებზეა და შენიშნები მათ უნდა წარმოადგინონ. ყოველ დღე, ყოველ საჯარო გამოსვლისას ვცდილობთ, რომ რაიმენაირად შინაარსობრივ დისკუსიაში შემოვიყვანოთ, როგორც ოპოზიცია ქვეყნის შინით, ისე უცხოელი აქტორები. სამწუხაროდ თავიდანვე ამ კანონპროექტს დახვდა უბრალოდ ყურკედელი, მათ შორის უცხოელი აქტორების მხრიდან. თუკი
იქნება შინაარსობრივი მსჯელობის სურვილი და ახლა მაინც უცხოელი აქტორები გამოუქვენ მზადყოფნას, რომ ქართულ ხალხს დაელაპარაკონ შინაარსზე და არა უბრალოდ მათ შესთავაზონ ბრენდირება ამ კანონისა. და თუ კი შევთანხმდებით ჩვენ რაღაც საკითხებზე, რა თქმა უნდა, ვეტო არის ის მექანიზმი, რომელთაც შეიძლება შემდეგ ეს ასახული იყოს კანონში. აუცილებელია ჩვენს პარტნიორთან დიალოგის გაგრძელება, საუბარი და რა თქმა უნდა, მე ვარ მომხრე იმისა, რომ მოხდეს აი ამ გაუგებრობის განმუხტვა. ეს უნდა გავაქარწყლოთ, ყველა კითხვა უნდა მოიხსნას ჩვენ შორის. დღეს რთული სიტუაციაა, რთული ვითარებაა. ქვეყანას სხვა უამრავი გამოწვევები აქვს. ასეთ ვითარებაში რა თქმა უნდა, მე ვარ მომხრე იმისა, რომ ქვეყანაში იყოს მშვიდობა, სტაბილურობა და განვითარება. ჩვენი მთავარი მიზანი ეს უნდა იყოს. ის რომ უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონპროექტზე ვეტოს უფლებას გამოიყენებს, პრეზიდენტმა ჯერ კიდევ დოკუმენტის ბიუროს ხდომაზე ინიცირების დროს დაანონსა. სალომე ზურაბიშვილის 6 ვეტო პარლამენტს უკვე დაძლეული აქვს. იქნება თუ არა ამჯერად გამონაკლისი მიდგომა პრეზიდენტის მოტივირებული შენიშვნების განხილვისას, ეს სავარაუდოდ 14-დან 28 მაისამდე უნდა გაირკვეს.